კუტაში ბარათაშვილისა და დუნბაზის ქუჩებზე გზის არეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. იგება გზის საფარი და გზის ფეხით სავარი ნაწილი, ეწყობა სანიაღურე სისტემა. კუტაშის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების კეთილმოწყობისა და დასუფთავების სამსახურის უფროსის განმარტებით სამუშაოები დღე-დღეზე დაიწყება იაშვილის ქუჩაზეც. გამარჯვებულ კომპანიასთან ხელშეკრულება უკვე ფორმდება. სამივე ქუჩაზე მთლიანად 3.019.000 ლარი დაიხარჯება. პროექტებს შეფასებები გზამშენი 21 დაგი პლუსი და ორიენტირი განახორციელებენ. სამუშაოები სამ თვეში უნდა დასრულდეს. სამი ქუჩა არის ბარათაშვილი, დუმბაძე, იაშვილის ქუჩები. ამ წუთის მდგომარეობით მუშაობა მიმდინარეობს ხოლადორ ქუჩაზე. ეს გახლავთ, ეს არის ბარათაშვილისა და დუმბაძის ქუჩა. რაც შეეხება იაშვილის ქუჩას, ხელშეკრულება დღეს უნდა გაფორმდეს და ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადებში დაიწყებს ისიც მუშაობას. რაც შეეხება სამუშაოებს, შეიცვლება სულ მთლიანად ასფალტის საფარი, გამოიცვლება ბორდიურები და საფეხმავლო ბილიკებზე განთავსდება დეკორატიული ფერადი ფილები.